საგამო მშვიდობისა პატივცემულო ტელემაყურებლებო. სულ ცოტა ხანში ჩვენს ახალგაზრდებს მნიშვნელოვანი გამოცდის ჩაბარება უწევთ. დაიწყება ეროვნული გამოცდები. მანამ კი არჩევანისა და შეთავაზების პერიოდია, ამდენად საინტერესოა მათთვის, თუ რას თავაზობს ცალკეული უმაღლესი სასწავლებელი. დღეს ერთ-ერთი აკრედიტებული უნივერსიტეტის წარმომადგენლები ჩვენი სტუდიის სტუმრები არიან. კერძოდ, ეს გახლავთ ევროპის სასწავლო უნივერსიტეტი. მე მინდა სიამოვნებით მივესალმო სტუდიაში ბატონ ვახტანგ ქავთარაძეს, ამ უნივერსიტეტის პრორექტორს და ქალბატონ მაია ხურცილავას, ხარისხის უზრუნველყოფის სამსახურის უფროსს. მადლობას მოგახსენებთ დღევანდელი სტუმრობისათვის და ალბათ უშუალოდ თქვენი ინფორმაციით ძალიან საინტერესო იქნება ჩვენი აბიტურიენტებისათვის, თუ კონკრეტულად რას თავაზობს თქვენი უმაღლეს სასწავლებელი. სულ ახლახანს გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელმა გააკეთა ინფორმაცია, რომ რეგისტრაცია უკვე დასრულებულია, დაახლოებით 40,000-მდე აბიტურიენტი მიიღებს მონაწილეობას ეროვნულ გამოცდებში, ეს გაცილებით მეტია ვიდრე გასულ წელს, და ამდენად ინფორმირებულობა თუ როგორ აირჩიონ უმაღლეს სასწავლებლები, ალბათ თქვენგან მეტად საინტერესო იქნება მათთვის. ქალბატონო მაია, მე მინდა უპირველესად თქვენ მოგმართოთ კითხვით. აი, რატომ უნდა აირჩიონ თქვენი უმაღლესი სასწავლებელი აბიტურიენტებმა? ჩვენ წარმოადგენთ ევროპის სასწავლო უნივერსიტეტს, გვინდა გავაცნოთ ჩვენი აკრედიტებული საგანმანათლებლო პროგრამები. უნივერსიტეტის პრიორიტეტია, რომ ევროპული განათლება მიაწოდოს საქართველოს მოქალაქეებს საქართველოს ტერიტორიაში ყველაზე დაბალ ფასად. ანუ მათ შესაძლებლობა აქვთ ისწავლონ აკრედიტებულ პროგრამებზე. უნივერსიტეტი არის მრავალპროფილური, ეს მათ საშუალებას აძლევთ პირველი სემესტრის მერე ისარგებლონ შიდა მობილობით, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი ეტაპი დგას მათ ცხოვრებაში, აკეთებენ ამ ასაკში, 18 წლის ასაკში არჩევანს, რომელიც შეიძლება არ იყოს საბოლოო და სულაც მათ მიზნებს არ შეესაბამებოდეს მათ მიერ არჩეული პროგრამა. როგორც მოგეხსენებათ, დღეს დასრულდა რეგისტრაცია ერთიან ეროვნულ გამოცდებზე. მათ მიუთითეს საგამოცდო ქალაქი, მიუთითეს არჩევითი საგნები. ამის შემდეგ აკეთებენ უკვე აგვისტოს დასაწყისამდე მათ საშუალება აქვთ აირჩიონ უნივერსიტეტები თავიანთი შეთავაზებების მიხედვით, თავიანთი ინტერესების მიხედვით გაითვალისწინონ საგამანათლებლო პროგრამები. ჩვენ ამ ეტაპზე თავაზობთ 11 აკრედიტებულ პროგრამას აბიტურიენტებს. ესენია ბიზნესის ადმინისტრირების მიმართულებით ფინანსები და საბანკო საქმე, ბიზნესის ადმინისტრირება და ტურიზმის ადმინისტრირება, სამართლის მიმართულებით სამართლის და საერთაშორისო სამართალი, ჰუმანიტარული და სოციალური მიმართულებით ინგლისური ფილოლოგია, ფსიქოლოგია და საერთაშორისო ურთიერთობები, ჯანდაცვის მიმართულებით სტომატოლოგიაზე გვაქვს მიღება და ტექნოლოგიების მხრივ კომპიუტერული სისტემები და ქსელები და ასევე პროგრამირება და ვებ დეველოპმენტი. ეს საინტერესო პროგრამებია, უდავოდ გეთანხმებით 11-ვე მოთხოვნადი პროფესიებით. სტუდენტებმა არჩევანის გაკეთების დროს ასევე უნდა მიაქციოს ყურადღება, ყველა უნივერსიტეტებს გვაქვს ჩვენი შეთავაზება, კოეფიციენტების გადანაწილება შეგვიძლია ჩვენ თვითონ. ჩვენ ამ ეტაპზე 4-ვე საგანს თანაბარ პრიორიტეტს ვანიჭებთ, რაც უფრო მეტად ზრდის მათთვის არჩეული პირველი შესაძლებლობების მოხვედრის შანსს. ასევე ვთავაზობთ სპეციალურ პირობებს, ვთავაზობთ სასწავლო გრანტის მოპოვების შესაძლებლობას ვაძლევთ და ასევე პირველი სემესტრის შემდეგ შიდა მობილობის საშუალებას. და ყველა ეს პროგრამები ფინანსდება, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია? რა თქმა უნდა, ფინანსდება როგორც სახელმწიფო გრანტით, ასევე გვაქვს შიდა საუნივერსიტეტო გრანტი, რომელზეც ბატონი ვახტანგი ისაუბრებს. და ვიდრე ბატონი ვახტანგი ისაუბრებს, მე მინდა შევახსენო ტელემაყურებლებს, რომ ჩვენ პირდაპირ ეთერში ვმუშაობთ და თუ
კი თქვენ გაგიჩნდებათ კითხვა უნივერსიტეტთან მიმართებაში, ან იმ პროგრამებთან მიმართებაში, რომლის შესახებაც გვესაუბრა უნივერსიტეტის წარმომადგენელი, შეგიძლიათ პირდაპირ ეთერშივე დასვათ კითხვა ჩვენ სტუმრებთან. ისინი გიპასუხებენ, ტელეფონის ნომერია 25-11-54, ჩვენი ტრადიციული ნომერი. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ ნომერს 25-11-54. ჩვენ ველით თქვენს კითხვებს. და ბატონო ვახტანგო, ყველას უფრო მეტად აინტერესებს ფასები. პროგრამებთან ერთად საინტერესოა ჩვენი აბიტურიენტებისა და მათი მშობლებისათვის, და აი ამ მხრივ რა შეთავაზებები გაქვთ? მოგესალმებით უღრმესი პატივისცემით. მე ჩემთვის დიდი პატივია დღეს ვიყო ზესტაფონის ტელევიზიაში, ჩემს მშობლიურ ქალაქში. განსაკუთრებით დიდი პატივისცემით მივესალმო ზესტაფონელ ადგილობრივ მაყურებელს და თავაზობთ ფასების მართლა უპრეცედენტო შეთავაზებას. ეს არის ძალიან დაბალი ფასი, 1575 ლარი, 2250 ლარის ნაცვლად. ეს 2250 სახელმწიფო გრანტები ითვალისწინებს? დიახ, დიახ. დავაკონკრეტოთ, 2250 ითვალისწინებს და ჩვენი ფასი არის 1575 ლარი. ეს სახელმწიფო გრანტია 2250, თორემ მოგეხსენებათ და აბიტურიენტებმაც იციან და თქვენც. თვისაც ცნობილია, რომ ეს არ არის ის ბოლო ფასი, რომელიც დღეს თბილისის საქართველოს უმაღლეს სასწავლებლებში არის. გრძელდება 5000, 10000 და შეიძლება მეტიც ზოგიერთგან, მაგრამ ჩვენთან არის ეს. ამით ჩვენ გამოვხატეთ ის, რომ უბრალოდ ამ შეჭირებულ პერიოდში, საკმაოდ კრიზისულ სიტუაციაში, სტუდენტებს და სტუდენტების ოჯახებს შეუწყოთ ხელი და დაუკლოთ ფასები და ვასწავლოთ იმ ფასად, როგორც არის 1575 ლარი. ამით იმის დამტკიცება გვინდა, რომ ეს თანხა შეიძლება ვითქვას, რომ ძალიან ცოტა, მაგრამ ამით ვამბობთ იმას, რომ შეიძლება იაფად მიიღოთ ევროპული განათლება. მართლა ევროპული განათლება, და ეს არ არის რამე ესეთი შეთავაზება, რომელიც არარეალურია. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ სტუდენტებმა ამ ფასით შეძლონ სწავლა. მთელი 4 წლის განმავლობაში, რა თქმა უნდა, ეს არ არის ის 1 წლის და პირველი წელს შეთავაზება, ბუნებრივი არ არის. იქნება მთელი 4 წლის განმავლობაში, სანამ ისინი უმაღლეს სასწავლებელს დაამთავრებენ. აი, აქაც მინდა დავკონკრეტდეთ, ესე იგი კორექტირება პირველადი ფასისა არ მოხდება? კორექტირება არ მოხდება. დაასრულებს აბიტურიენტის სწავლას. რა თქმა უნდა. ეს კორექტირება თანხისა არ მოხდება. აქვე დავაკონკრეტებ, რომ თითოეული საგანმანათლებლო პროგრამის საფასური არის 2250 ლარი. ეს არის უბრალოდ ევროპის სასწავლო უნივერსიტეტის გრანტი, რომელსაც თავაზობს პირველ, მეორე და მესამე პოზიციაზე ჩვენი უნივერსიტეტის შემოხაზვის შემთხვევაში. მათ აქვთ 30%-იანი, ასე ვთქვათ, ფასდაყლება. გარდა ამისა, მოტივაციის ამაღლების მიზნით გვაქვს სტიპენდიები. ანუ ყოველ სემესტრის დასასრულს წარმატებულს და ეი შეფასებაზე, ვინც დაამთავრებს ყველა სასწავლო კურს, მას ექნება 50 ლარის ოდენობით სტიპენდია. საინტერესოა. ეს შეთავაზება არის, რა თქმა უნდა, ქალთონო მაია მძანა, რომ ეს ეხებათ მხოლოდ და მხოლოდ იმ სტუდენტებს, რომლებიც შემოხაზავენ პირველ, მეორე და მესამე პრიორიტეტებად ევროპის სასწავლო უნივერსიტეტს. გარდა ამისა, მე ესევე მინდა ვთქვა. დიახ, აი ამასაც ხაზი უნდა გავუსვათ, იმიტომ რომ ეხლა როცა უკვე მათ აქვთ უფლება აგვისტომდე სვალონ მათ მიერ არჩეული პროფესიები, თქვენთან შეღავათებით სარგებლობა შესაძლებელია მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი პრიორიტეტად, თუ პირველ სამ პრიორიტეტად შემოხაზავენ ევროპის სასწავლო უნივერსიტეტს. გასაგებია. ანუ ადგილების რაოდენობა რაღაცა არც ისე მწირად არის წარმოდგენილი, მაგრამ არც ბევრია. მიმართულებით 64 ადგილი გვაქვს ბიზნესის ადმინისტრაციას. 60, 90 ტურიზმზე და უშუალოდ თუ 25 ადგილი გვაქვს, მაგალითად ფსიქოლოგია და საერთაშორისო ურთიერთობებზე, მაგრამ შეუძლია თუ ფსიქოლოგია უნდა როგორც პირველ პოზიციაზე შემოხაზოს, მეორეზე ბიზნესი, მაგრამ პირველი სემესტრის განმავლობაში საუნივერსიტეტო საგნები, ეს იქნება ენები, აკადემიური წერა, IT ტექნოლოგიები თუ სხვა, არის ზოგადი და საუნივერსიტეტო, შესაბამისად სტუდენტი არ დაზარალდება ერთი სემესტრის მერე განახორციელოს შიდა მობილობა. ანუ შეიცვალოს პროფილი.
ამიტომ მეტი შანსი აქვს, როცა ფართოდ არის პროგრამები წარმოდგენილი პირველ, მეორე და მესამე პოზიციაზე, შეიძლება აი ძალიან უნდა სამართალი და არ უნდა სხვა რამე, მაგრამ თავის დაზღვევის მიზნით შეუძლია მეორე პოზიციაზე შემოხაზოს მაგალითად ბიზნესის ადმინისტრირება და ერთი სემესტრის მერე შიდა მობილობით ისარგებლოს. დიახ, და ეხლა საინტერესო, აი თქვენ უნივერსიტეტის სახელწოდება ევროპის სასწავლო უნივერსიტეტი. თვითონ აი ამ აკრედიტებული პროგრამების რამდენად შეესატყვისება იმ ევროპულ მოთხოვნებს სწავლების ხარისხი? დიახ, მოგახსენებთ. სწავლების მეთოდოლოგიაში გათვალისწინებულია ევროპის მოწინავე უნივერსიტეტების გამოცდილება. პროგრამის შემუშავებაში აბსოლუტურად ჩართულები იყვნენ როგორც ჩვენი პროფესორები, ასევე ევროპის მოწინავე უნივერსიტეტებიდან პროფესორები, საქართველოს მოქალაქეები, მაგრამ ევროპაში აქვთ მიღებული სამაგისტრო და ანუ აკადემიური ხარისხიც მოპოვებული აქვთ ევროპის სამყარო უნივერსიტეტებში და მაქსიმალურად გათვალისწინებულია მათ მიერ გავლილი სასწავლო კურსები ჩვენთან, ანუ რაც დაუშვათ მნიშვნელოვანია დღეს დასაქმების ბაზარზე ამორგებული. პროგრამები გაჯერებულია პრაქტიკული კომპონენტით, აბსოლუტურად ყველა ორიენტირებულია ადგილობრივ შრომის ბაზარზე. ასევე ვაძლევთ ისეთ სასწავლო კურსებს, რომ სტუდენტებს განუვითაროთ კვლევის ელემენტები, საბაკალავრო ნაშრომით შევაჩვიოთ ამ კვლევის ელემენტებს და სწავლა გააგრძელოთ მე მაგისტრატურაში. და ქალბატონო მაია, აი დასაქმების პერსპექტივა, თქვენ თუ გაქვთ მონაცემები, რომ თქვენი კურსდამთავრებულები როგორ იყენებენ ამ პროფესიებს, როგორია დასაქმების პერსპექტივა, ან ხომ არა გაქვთ რაიმე კონტაქტური ურთიერთობები საწარმოებთან, რომ ეს საკითხი გადაეჭრას? დიახ, აბსოლუტურად ყველა პროგრამის ფარგლებში ჩართული იყვნენ ადგილობრივი შრომის ბაზრიდან შესაბამისი მიმართულების და დარგის სპეციალისტები და საწარმოები. გააფორმებული გვაქვს მათთან მემორანდუმი, თანამშრომლობთ როგორც საბანკო სექტორთან, მიკროსაფინანსო ორგანიზაციებთან, ტურისტულ კომპანიებთან, სამართლის პროგრამის ფარგლებში ადგილობრივი კლინიკაც გვაქვს დაფუძნებული, სადაც პრაქტიკულ უნარებს შეიძენენ, ანუ პროფესორების ზედამხედველობის ქვეშ უკვე მესამე და მეოთხე კურსის სტუდენტები განახორციელებენ კონსულტაციებს როგორც ადვოკატურო მიმართულებით, ანუ პრაქტიკულ კომპონენტებს მაქსიმალურად. ეს ხელს უწყობს მათ დასაქმებაზე და მოთხოვნაზე. მოთხოვნა ძალიან დიდია. ასევე ჩვენ გვაქვს ესეთი პრაქტიკა თვითონ უნივერსიტეტში, არაერთი ჩვენი სტუდენტი თუ კურსდამთავრებული ყავს დასაქმებული იგივე ბიბლიოთეკაში, იგივე ადმინისტრაციაში, ბიბლიოთეკაში სამი გოგონა მუშაობს, სამივე არის ჩვენი სტუდენტი მეოთხე კურსის, ანუ ათავსებენ სწავლას და ჩვენ მაქსიმალურად ხელს უწყობთ ამაში. ანუ ჩვენი შიდა კონტაქტებით, ტრენინგებით ვამზადებთ, დამატებით გარდა საბაკალავრო პროგრამის ფარგლებში მიღებული ცოდნისა და უნარებისა, ასევე ვამზადებთ ინტერვიუსთვის, როგორ წარმოადგინონ თავიანთი ცოდნა და უნარები, როცა გასაუბრებაზე მივწანდებიან. გასაგებია. მე მინდა მაყურებლებს შევახსენო, რომ დღეს ჩვენი სტუდიის სტუმრები გახლავან ევროპის სასწავლო უნივერსიტეტის პრორექტორი ვახტანგ ქავთარაძე და ხარისხის უზრუნველყოფის სამსახურის უფროსი ქალბატონი მაია ხურცილავა. და ჩვენ შეგვიძლია კითხვები მივიღოთ მაყურებლიდან 25 11 54, ასეთია ტელეფონის ნომრები, თუ კი მათ კითხვა გაუჩნდათ ამ სასწავლებელთან მიმართებაში. და ბატონო ვახტანგ, თქვენ სუმაღლეს სასწავლებლებზე არაერთი სიუჟეტი ცენტრალურ არქივზე მინახავთ. ვიცი, რომ გაქვთ ასევე დამატებითი შემოთავაზებები გარდა იმ დაბალი ფასებისა, რომელიც თქვენ ბრძალეთ, და უფრო კონკრეტულად რას გვეტყოდით ამის შესახებ? კი ბატონო, მოგახსენებთ, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ წავახალისო სტუდენტები წელს, რომელიც ყველაზე კარგად დახურავს კურს, პირველი, მეორე თუ მესამე კურსელი, მეოთხეც რა თქმა უნდა შეიძლება, მას საჩუქრად ვაძლევთ ავტომანქანას. შეიძლება გაგიკვირდეთ, მაგრამ ვაძლევთ ავტომანქანას, სტუდენტურ მანქანას, რომელიც ძალიან კარგი საჩუქარი იქნება. და გარდა ამისა, არა მარტო ჩვენი კურსი, ჩვენი ერთ ყველაზე მოწინავე ჩვენ სტუდენტს.
שוקנית פלנשטס, דנו סטיפנטייב זה דמת אביט מזה, מוגח סנת קרטון ממאיה. דמת אביט סרוספס, מצ דמת אביט ואתה נוחתן. איזה הרי אין אביט סנטרי פונקציוני רבס, אוניברסיטטי ספאזה זה. אנו ארץ ארמת אביט סטודנט צליז גן מלובה שי לונדון שי אין אביט סנטרי ופיננספט סטאולס. איזה הרי אורקוויריאני, אין ארטוויאני, איזה סטאולו קורסי. ასევე უნივერსიტეტს ხშირად სტუმრობს ენების ცენტრის ხელმძღვანელობს ლონდონის წამყვანი ენების ცენტრის ხელმძღვანელი და ხშირად ხვდება სტუდენტებს, ანუ მათ ეს ენის კომპეტენციების და ამის განვითარებაში უწყობს ხელს, ანუ ხშირად შეხვედრები ტარდება. ასევე უნივერსიტეტს აქვს როგორც პროგრამის ფარგლებში, ასევე პროგრამის გარეთაც აქვს საკუთარი ტელევიზია სტუდენტური. სადაც შეუძლია დამატებითი უნარები, სხვა აქტივობები, სხვა უნარები განივითარონ, რაღაცა სხვა მხრივ გაიფართონ თავიანთი ინტერესები, ასევე თავიანთი დარგის მხრივაც შეუძლიათ გადაცემები მოამზადონ და პირდაპირ ეს სრულ თავისუფლება აქვთ. ხა თქვენ მოგეხსენებათ ტელევიზიის მესვეურებს, რამდენად ტელევიზიაში დასაქმება, რამდენად სერიოზული საქმეა, ასე ვთქვათ. და სრულ თავისუფლებას ვაძლევთ სტუდენტებმა გააკეთონ მათთვის სასურველი, ნუ რა თქმა უნდა, გადაცემები, გადაცემა თუ რაღაც სიუჟეტები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენთან სტუდენტები, ნუ რა თქმა უნდა, სწავლისთვის მოდიან, ეს თავარია, მაგრამ იქ შეახვედრილი გარემო მათთვის უნდა იყოს მეტად მისაღები და ეს არ უნდა იყოს რაღაც მარტო ლექტორის და სტუდენტის დამოკიდებულება. ძალიან ოჯახურ გარემოში მოდიან, ამაში მერწმუნეთ. ჩვენ მათთან ვაწყობთ დღეს, ვინც არიან სტუდენტები, ძალიან სისტემატურად ექსკურსიებს თეატრებში თუ რაღაც მუზეუმებში. Ну, ნებისმიერ კარგ ღონისძიებები, რაც ისეთია მათთვის მისაღები და მათთვის საინტერესო, ყოველთვის უნივერსიტეტის ხარჯზე ვაფინანსებთ. ეს რაღაცებს რითა ძალიან გვაყოფილები არიან. ტერიტორიულად სად მდებარეობს თქვენი უმაღლეს სასწავლებელი, ამაზე და დავკონკრეტებ. ეს არის შეიძლება ითქვას ქალაქის ერთ-ერთი ცენტრალური უბანი დიდუბის მეტროსთან, ჭონდიდელის ქუჩა ნომერი 26 და წერეთლის ქუჩა ნომერი 371. გასაგებია. 25 11 54 თქვენ შეგიძლიათ დასვათ კითხვები ამ ნომრებზე. ჩვენ კეთობა მეტო არ გვირეკავენ ჩვენ რომ გადაწყვეტეს უკვე ყველამ ჩააბაროს აქ. აქვე დავძენდით რომ გარდა ამისა აი ამ 1575 ლარს უნაწილებთ 4 ნაწილად, მაგრამ მისაღები ასევე 10-ვე თვეზე გადანაწილდეს. სასწავლო თანხა სტუდენტის და მისი ოჯახის სურვილის მიხედვით გადახდეს შეღავათებს უნაწილებს, შეიძლება ყოველთვიურად გადაიხადოს. ანუ ინფრასტრუქტურაც მაქსიმალურად არის მორგებული, ნებავთ თბილისის არის რეგიონის მოსახლეობაზე, არის კომპიუტერული ცენტრი, კომფორტული ბიბლიოთეკა თავის სასწავლო რესურსით და საღამოს 10 საათამდე შეუძლიათ გამოიყენონ ეს ბიბლიოთეკა, ასე კომპიუტერული ცენტრი. მოემზადონ სასემინარო თუ პრაქტიკული მეცადინეობისთვის. გასაგებია. ქალბატონო მაია, თქვენ 11 სასწავლო პროგრამაზე ისაუბრეთ. მაგრამ საინტერესოა შიდა მობილობები. ხანდახან საჭიროება მოითხოვს, რომ სტუდენტმა სასწავლო პროგრამა შეიცვალოს. რამდენად არის ამის საშუალება თქვენთან სასწავლებელში? წელიწადში ორჯერ, როცა გარემობილობა ტარდება და შეუძლიათ სხვა უნივერსიტეტებიდანაც გადმოგზავნდნენ ჩვენთან. ასევე ამ წელიწადში ორჯერ ცხადდება შიდა მობილობა. ჩვენ არ ზღუდავთ სტუდენტებს, მაქსიმალურად ხელს უწყობთ, რომ მათ თავიანთი ინტერესით და დაგეგმონ და თავიანთი პროფილი აირჩიონ თუ შეიცვალონ შემდეგ.
და შესაბამისად ადგილები არ არის შეზღუდული, განაცხადს აკეთებენ უნივერსიტეტში და შეუძლიათ პირველი სემესტრიდან ერთი წლის შემდეგ, თუ როცა მიხვდებიან, რომ მათ ბიზნესი არა, მაგრამ სამართალი აინტერესებთ, საგნების შესაბამისობა კეთდება და განსხვავებული საგნების დამატების ხარჯზე. თუმცა ამას თუ ადრე გადაწყვიტავენ პირველი სემესტრის არის თუ პირველი კურსის დასასრულს, ნაკლებად განსხვავებული საგნების აღება მოუწევთ, ესე იგი. გასაგებია, ნუ რაც თავარია, შიდა მობილობა შეუძლებლად. ანუ პროგრამის ფარგლებში პირველ სემესტრში გათვალისწინებულია თავისუფალი კრედიტები, ეს ანუ პროგრამულის გარდა, თავის მიმართულების გარდა. უნივერსიტეტში მოქმედი ყველა პროგრამიდან შეუძლიათ შესავალი კურსები აირჩიონ და აი ამით უკვე უფრო მიხვდებიან და უშუალოდ რომელია უფრო მათთვის სასურველი პროფესია, სად უფრო მოიაზრებენ, რომელ სფეროში თავიანთ საქმიან, მომავალ საქმიან. ჩვენ აქცენტი მაინც საბაკალავრო პროგრამებზე გავაკეთეთ, მაგრამ საინტერესოა სამაგისტრო პროგრამებიც. ამ მხრივ რა ხდება თქვენს უნივერსიტეტში? მოგახსენებთ, უნივერსიტეტში ამჟამად ხორციელდება ჯანდაცვის მენეჯმენტის სამაგისტრო პროგრამა და აკრედიტაციაზე გვაქვს შეტანილი როგორც სამართლის სამაგისტრო პროგრამა, ასევე ბიზნესის მიმართულებით მენეჯმენტის პროგრამა. ანუ შესაბამისად ჩვენ სტუდენტებს და ჩვენ კურსდამთავრებულებს შეუძლიათ შემდეგ საფეხურზე ჩვენთან გააგრძელონ. და მოგახსენებთ, სტომატოლოგია და ჯანდაცვის მედიცინა ისედაც გათანაბრებულია სამაგისტრო ხარისხთან. გასაგებია. Ну, рад ჩვენი გადაცემის ფორმატში ვისაუბრეთ უნივერსიტეტის შესახებ. ეს არის დაბალი ფასები, საინტერესო პროგრამული ჩამონათვალი, რითაც მეტად პოპულარული და პრესტიჟული პროფესიების მიღება შეიძლება. სტუდენტზე მორგებული გარემო, რაც ყველაზე. ფელი რიგი დამატებითი შეთავაზებები აქტიობის მხრივ. მე მინდა კიდევ ერთხელ ბრძანოთ, ბატონო ვახტანგ, რატომ უნდა შემოხაზონ თქვენი უნივერსიტეტი ჩვენმა აბიტურიენტებმა? აი, იმიტომ, რატომაც ვილაპარაკეთ ამდენი. ძალიან კარგი გარემო ხდებათ. იქ ხდებათ ოჯახური გარემო. იქ ხდებათ საოცრად მაღალი კვალიფიკაციის პედაგოგები. იქ ხდებათ ძალიან დიდი დასაქმების პერსპექტივა. იქ არც ერთი სტუდენტი მონდომების შემთხვევაში იქედან არ გამოვა. ძალიან ისეთ ნათქვამია, მაგრამ ცარიელი თავით. ყველას ვაძლევთ სრულ гарантиас имисас, რომ მიიღებს იმ ცოდნას, რაც მას ესაჭიროება. თუნდაც ის, რომ ჩვენ ამ ეტაპზე დავიწყეთ, რომ თითო როლა სტუდენტს ვაგზავნით საზღვარგარეთ, უნივერსიტეტის ხარჯზე, ენების კურსებზე, თუ რაღაც ჩვენ გვაქვს გაფორმებული რამოდენიმე სხვა უნივერსიტეტთან მემორანდუმი იმის შესახებ, რომ ხშირად ყოველწლიურად რამოდენიმე სტუდენტს გავაგზავნით საზღვარგარეთ. რა თქმა უნდა, ეს უკვე მათზე იქნება დამოკიდებული. რა თქმა უნდა, ფინანსურად, არა ფინანსურად უნივერსიტეტი უზნა იყოს, მაგრამ მათი მიღებული ცოდნით და თუ კი ისინი დაიმსახურებენ იმას, ახლა ჩვენი მიზანი არ არის, რომ გავაგზავნოთ ვიღაც იქ იმისათვის, რომ თქვათ, რომ გავაგზავნეთ და მან იქედან ერთი სიტყვა ვერ ჩამოიტანოს და ვერაფერი განათლება ვერ მიიღოს. ჩვენი მიზანია ის, რომ იქ შემდეგ განათლებას მიღებული სტუდენტები დაუბრუნდეს საქართველოს და თავის სამშობლოს გამოადგეს. მაქსიმალურად შეუწყობთ ხელს, მაგრამ თავარი აქ მაინც არის სტუდენტის მონდომება, რომ მას უნდა უნდოდეს მაღალი ხარისხის განათლების მიღება. ამაში ხელს შეუწყობთ თავიდან მოლოდ. და იმედია ჩვენი ტელემაყურებლები, აბიტურიენტები, მშობლები, რომლებიც გვისმენენ, დაიმახსოვრებენ სახელწოდებას ევროპის სასწავლო უნივერსიტეტი. ნომერი 171. საგამოცდო რეესტრშიდაც მოძებნიან მას. და აგვისტოს დასაწყისამდე აქვს ისევ. აგვისტოს დასაწყისამდე აუცილებლად მიანიჭებენ პრიორიტეტს, რათა მიიღონ ის შეთავაზებები, რომლის შესახებაც დღეს თქვენ სტუდიაში ისაუბრეთ. მადლობას მოგახსენებთ საინტერესო ინფორმაციისათვის. წარმატებას უსურვებთ თქვენს უნივერსიტეტს და წარმატებას ასევე ჩვენს აბიტურიენტებს. მე როგორც ზესტაფონელი ვიამაყებ, თუ ევროპის უნივერსიტეტში სტუდენტების ყველაზე მეტი რიცხვი იქნება ზესტაფონიდან, იმიტომ რომ ზესტაფონის შუაგული ევროპაა. მეც ყველა აბიტურიენტს წარმატებას უსურვებთ. აირჩევს ჩვენს უნივერსიტეტს თუ არა, მინდა რომ ნათელი, წარმატებული მომავალი და კარიერა ქონდეთ.
Ես մադլուբաս մոգակսենեպս կոտի ես մադլուբա, գամանի կտակ, իդե վերտխել մի վեսալ մեզ աստախունել ալուբաս. Մոնդելու շապը գրամտև եմ շիտովեսից կարգած ճարդեպը. Իդե մադլուբա.